ღია წერილი მოქალაქეთა ფილიპე მახარაძის და სერგო ორჯონიკიძეს, ძველი სემინარიელისაგან პირველს და უფროსი მასწავლებლისაგან მეორეს. მოქალაქენო მამულიშვილმო, დიდი ხანი ვაპირებ ამ წერილის მოწერას და აიახლა კი გწერთ. ოჯახკაცი, როდესაც ხედავს, რომ მისი დარბაზის დედა თავზე იზნიქება და დროზეთ ბოთს არ მიაშველებს, უეჭველად დააწვება დარბაზი და ყველას დაიტანს. ეპისკოპოსი სტეფანე ბოტბელი, 1927 წლის 29 დეკემბერი, ქალაქი ტფილისი. ეს ისტორია დაახლოებით 70 წლით ადრე, ძველ საამილახვროში, მაშინდელი გორის მაზრის სოფელ ქვემო ჭალაში დაიწყო. 1848 წლის იანვრის პირველ დღეს ჯვარპატიოსნის ეკლესიაში მღვდელი გრიგოლ კარბელაშვილი ძირავდა. შიშით ღვთისათა, სიყვარულითა და სარწმუნოებით მოვედით. ისის იყო ეს სიტყვები წარმოთქვა, რომ ვაჟის დაბადება ახარეს. ბიჭს ვასილი დაარქვეს. მასთან ერთად კარბელაშვილების ოჯახში კიდევ 4 ვაჟი და 1 ქალიშვილი იზრდებოდა. ფილიმონი, სიდონია, ანდრია, პოლიევკტოსი და პეტრე. მამა გრიგოლმა და მისმა მეუღლემ ანამ შვილებს ერაკითხვასთან ერთად წირვის წესი, რვახმათა მიხედვით და უძველესი ქართული სიმღერა. გალობა ასწავლეს, რომელიც კარბელაშვილების გვარს წინაპრებიდან მოსდგამდა. ძმები კარბელაშვილების პაპა, პეტრე კარბელაშვილი იყო ხმალაძე. დედულეთი სოფელ კარბში, გორის რაიონში არის ესეთი სოფელი, იქ ჰქონდა დედულეთი, გაიზარდა და შემდგომ რო დაბრუნდა მშობლიურ სოფელში, ეძახდნენ კარბელას, პეტრე კარბელას და ესე შერჩა, გალობელი იყო ცნობილი, ძალზედ ცნობილი და ეპისკოპოსების მთავარი მგალობელი, სრულმგალობელს ეძახით ჩვენ, ესეთი ტერმინი არსებობს. და პეტრე შემდგომ იმდენად ცნობილი გახდა და მისი ასე თქვა ზედმეტსახელი უკვე გვარი, უკვე შვილები მისი ამ გვარს ატარებდნენ. უკვე დეკანოზი, ძმები კარბელაშვილების მამა, დეკანოზი გრიგოლი უკვე კარბელაშვილად იწერება. კარბელოვად ასე თქვა ამ რუსული იმით საბუთში ესე. როცა დეკანოზი გრიგოლი ტაძარში წირავდა ძმების გალობის მოსასმენად, თურმე სხვადასხვა სოფლიდანაც კი ჩამოდიოდნენ. საოჯახო განათლების მიღების შემდეგ ძმებმა კარბელაშვილებმა სასულიერო სასწავლებელში გააგრძელეს სწავლა. შემდეგ კი ხუთივე მათგანი ღვთულად ეკურთხა. ეს არის ცარიზმის მმართველობის ეპოქა, როდესაც ყოველი ქართული დათრგუნული არის და მათი აღზრდა განათლება, მათი ოჯახური ტრადიციები მაბიძგებელი იყო იმისა, რომ ხუთივე ძმა მაირჩია სასულიერო მოღვაწეობის გზა, მაგრამ ეს ანიშნავდა იმას, რომ შემოფარგლული იყვნენ ისინი მხოლოდ სასულიერო მოღვაწეობით და ეს ვიწრო ჩარჩოებში მოქცეულიყო მათი შემოქმედებითი საქმიანობა. და მე თამამად შემიძლია და გადაუჭარბებად ვთქვა, რომ ისინი საკმაოდ მაღალი რანგის იმ ეპოქის საზოგადო მოღვაწეების რიგებში უნდა განვიხილოთ. ოჯახის უფროს ვაჟ ფილიმონ კარბელაშვილს მღვდლად კურთხევის შემდეგ შინ სკოლა გაუხსნია და გლეხის ბავშვებს წერაკითხვას, ლოცვებს და სამშობლოს ისტორიას ასწავლიდა. ერთხელ ნიკო მესხიშვილს იგი ილია ჭავჭავაძისთვის გაუცნია და ამ გაცნობის შემდეგ ილიამ ცნობილი ნაწარმოები გლახის ნაამბობი დაწერა. გლახის ნაამბობში გამოყვანილია მოდელი, რომელიც ყველას უყვარდა. ღვთელი, რომელმაც ტანსაცმელი გაიხადა და მთელი თბილისელების წინაშე მტყარში ჩავიდა და იხრჩობოდა კაცი და ამოიყვანა. ღვთელი ეს შეყვარებული და ილია ჭავჭავაძემ, ესე იგი ამ იმაში ღვთელის პროტოტიპად აირჩია ფილიმონ კარბელაშვილი. ფილიმონი ადრეულ ასაკში გარდაიცვალა, თუმცა მან ძმების მომავალზე განსაკუთრებული გავლენა იქონია. იმ დროს პოლიევკტოს და ვასილ კარბელაშვილები სასულიერო აკადემიაში სწავლობდნენ და სწავლასთან ერთად ქართლ კახური სიმღერებისა და საგალობლების ჩაწერა გავრცელებაზე ზრუნავდნენ. როცა რუსი ეგზარქოსები ეკლესია მონასტრებში ქართულად გალობას და წირვალუცვის ჩატარებას გრძალავდნენ, ტრადიციული ქართლ კახური გალობა, ეგრეთ წოდებული კარბელაანტკილო, მივიწყება სწორედ კარბელაშვილების ოჯახის წყალობით გადაურჩა. მიწები იყო დაპყრობილი ჩათვალეთ, ენა არ არსებობდა, გვარი არ არსებობდა, სასულიერო პირებს მაშინაც კი ებრძოდნენ და ყველასთვის საკვირველი იყო, რომ როგორ შეძლეს ამ ძმებმა ამ მთლიანად ქართული საგალობლების შენარჩუნება. არა მარტო ეს, ისტორიის, ფილოსოფიის, ყველა მიმართულებით მეცნიერებაშიც კი ნამუშევრები აქვთ ძმებს და მთავარი რა თავდადება. თავდადება იყო, თავგანწირვა იყო ქვეყნისთვის და ეს 24-ში დაამტკიცეს კიდევაც.
Rachi Heba, Snobil Shenharwen, Sekla Chuen, Ola Cartoon Maitista, Amakopsam, Udidesim, Erualita, Musicaluri, Cartoon Musicaluri Genisada, Esar Carbella Shulubiskilo Sagalubil. Ეს ვასილ კარბელაშვილი თავის კრებულში გამოსცა და შემდგომ იგი პოპულარული გახდა, როდესაც ფალიაშვილმა ეს საგალობელი თავის კრებულში შეიტანა და გამოიყენა. Და იქიდან მერე ცნობილი გახდა. Სემინარიის დამთავრების შემდეგ ვასილ კარბელაშვილი მოსკოვში გაემგზავრა და კონსერვატორიაში მუსიკის სწავლა დაიწყო, რათა ქართული საეკლესიო საგალობლებისა და საერო სიმღერების ნოტებზე გადატანა შესაძლებლობა. 1896-98 წლებში მან საკუთარი ხარჯებით ქართულ კახური საგალობლების სამი კრებული გამოსცა: წუხრის, წირვის და ცისკრის საგალობლები. ეს იყო პირველი მცდელობა, ნოტებზე ასახულიყო ქართული საეკლესიო კილო. Машинვე დადგა ეს საკითხი თუ რა იყო როგორ უნდა ჩაწერილიყო ქართული გალობა და საბოლოოდ მაინც გამოიმარჯვა იმაზე, რომ ნოტებზე უნდა გადაღებულიყო. Აი სწორედ ამ პერიოდში გრიგოლის ერთ-ერთი ძმა ვასილი ასე ვთქვათ დაინტერესდა ამით, ჩაერთო მთელი თავის არსებით და თავის ენერგიით და სამწუხაროდ გრიგოლი მალე გარდაიცვალა, მაგრამ მამის გარდაცვალება გარკვეულწილად სტიმული იყო ვასილისთვის, რომ ასე ვთქვათ აი წასულიყო, წავიდა ის მოსკოვის კონსერვატორიაში სწავლობდა და სწორედ მისი მიზანი იყო რომ შეესწავლა ნოტები სათანადოდ, რომ ჩამოსულიყო შემდგომ და შეეკრიბა ეს საგალობლები, რაც თავად იცოდა და დაეწერა ნოტებს, რაც ძმებმა იცოდნენ და სხვა შორის აი ამ სწორედ ამის შედეგია, რომ ჩვენ დღეს უამრავი საგალობელი გვაქვს შემორჩენილი, სწორედ კარბელანტ კილოსი, ეგრეთ წოდებული კარბელანტ კილოსი. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ ვასილ კარბელაშვილი ნავთლუხის წმინდა ბარბარეს ეკლესიაში ჯერ დიაკვნად, შემდეგ კი მღვდლად აკურთხეს. ამავდროულად იგი სასულიეროდა სამრევლო სკოლებში სახმრდოს ჯულს და ქართულ ენას ასწავლიდა. ვინმე ხუცესის, ბერი ბერდიასა და ძველი სემინარიელის ფსევდონიმებით წერილებს ქართულ გაზეთებში აქვეყნებდა და ეროვნული საგალობლების დაცვაზე, საქართველოს ისტორიული ძეგლების შენარჩუნებასა და რუსიფიკაციის წინააღმდეგ ბრძოლის აუცილებლობაზე ხმამაღლა საუბრობდა. თუმცა ყველაზე მთავარი ეს იყო ბრძოლა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღსადგენად. ეს საერთოდ დიდი მოძრაობა იყო მოგესენება. ფაქტიურად მთელი ოჯახი ეწირება ამ დიდ საქმეს, რასაც ავტოკეფალიის აღდგენა ჰქვია. ესე რომ ძალიან დიდი დამსახურება მამა ვასილისა, კარბელაშვილისა ავტოკეფალიის აღდგენაში. ის იმ პერიოდში მოღვაწეობდა სხვათაშორის თბილისის წმინდა მიქაელის სახელობის მთავარანგელოზის ეკლესიაში და პარალელურად ემსახურებოდა იქვე არსებულ საავადმყოფოს, სადაც საფერშლო სკოლაც იყო გახსნილი, იქ პედაგოგიურ მოღვაწეობასაც ეწეოდა. Да схвата შორის აი აქეთ აქ ამ პერიოდში უკვე იყო ყველა ნიშანი რევოლუციისა და ის ფართოდ ერმება წარმოიდგინეთ სახალხო დემოკრატიულ მოძრაობაში და ის გამოდის ხელმძღვანელი საკმაოდ სერიოზული მანიფესტაციის, რომელიც 1903 წლის 2 იანვარს გამართა და ეს მანიფესტაცია დაკავშირებული იყო მენშევიკი მასწავლებლის მოსე მეგრელიძის დაკრძალვასთან დაკავშირებით. როდესაც საავადმყოფოდან სადგურამდე გამართა პროცესია გვამის გადასასვენებლად. მაშინდელი ეგზარქოსი ალექსი მღვდელმძღვებს ვასილსა და პოლიევკოს სახასიათებდა როგორც ანტისახელმწიფოებრივი და ანტირუსული პოლიტიკის გამტარებლებს. 1903 წელს ვასილ კარბელაშვილი მეუღლესთან, მარიამ ჩიჯავაძესთან ერთად აზერბაიჯანში, შემახაში გადაასახლეს. იქ კი მასზე განხორციელებული ტერორისტული აქტის შემდეგ სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩა. ერთი წლის შემდეგ იგი სამშობლოში დააბრუნეს, თუმცა მისი ბრძოლა ეროვნული ფასეულობების გადასარჩენად არ შეწყვეტილა. 1921 წელს საქართველოს გასაბჭოებასთან ერთად საქართველოს ეკლესიას არამხოლოდ დამოუკიდებლობის, არამედ არსებობის პრობლემა შეექმნა. იმ დროს ვასილ კარბელაშვილმა უამრავი წერილი დაწერა, სადაც საარქივო სიზუსტით აღწერდა თუ როგორ ანადგურებდნენ საქართველოში სულიერებას. წერილები ვასილ კარბელაშვილმა საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკის ცენტრალური კომიტეტის თავმჯდომარეს, კომუნისტ მაღალჩინოსნებს და თვით იოსებ სტალინსაც გაუგზავნა. წლების წინ სასულიერო სემინარიაში იგი სოსო ჯუღაშვილის მასწავლებელი იყო. დიდად პატივცემულო ბატონო სოსო. გაგიგვირდება ძველის მასწავლებლის მოგონება და ასეთი გრძელი წერილი, რომელმანც უნდა მოგაგონოს, რაც იყო, ჩაგაფიქროს რაც არის და გაგათვალისწინებინოს რაც იქნება. სოსო,
როგორც მენისაც გინდა იყო მაინც ქართველი კაცი ხარ. საქართველოს მიწამ გამოგზარდა და სამშობლოს წერის სიყვარულს გქონებ, ვერ რა დააშრეც შენს გულში. საზღვრები ჩააჭრეს საქართველოს ყველა მხრიდან და აღარ იციან როგორ შეავიწროვონ ხალხიცა და ტერიტორიაც. პასუხს ველი. პასუხი კი ვასილ კარბელაშვილს არ მიუღია. არქივის მიხედვით შეუძლებელია განსაზღვროთ, მივიდა თუ არა ადრესატამდე ეს წერილებით და მოვიდა თუ არა შესაბამისად პასუხი. გაგზავნა რა ბედი ეწია ამ წერილებს, რა, ანუ ფაქტია, რომ რეალურად მას პირდაპირ პასუხი არ მიუღია, იყო თუ არა ზეწოლა ამ წერილებთან დაკავშირებით, ასე შეიძლება სამწუხაროდ არქივის მიხედვით არ ჩანს. ჩვენ გვაქვს მხოლოდ შავი მასალა, რომელიც ფასდაუდებელია ამ პერიოდის ისტორიის შესწავლისათვის. წერილი სტალინს ვასილ კარბელაშვილმა 1923 წელს გაუგზავნა. არავინ იცის წაიკითხა თუ არა წერილი ადრესატმა, მაგრამ ქართველი მღვდელი არ დაუპატიმრებიათ. შესაძლოა მოსავლემ მასავლებელი დაინდო, თუმცა წინ იყო 1924 წელი. თებერვლის დასაწყისში 3 წლის შემდეგ, რაც რუსეთის წითელი არმიის ნაწილებმა საქართველოს ოკუპაცია მოახდინეს, საქართველოს დამოუკიდებელმა კომიტეტმა მორიგი საერთო სახალხო აჯანყება დაგეგმა, რომელიც ჯერ კიდევ ჩანასახშივე ჩაახშვეს. თითქმის იმავდროულად დაიწყო პოლიტიკური რეპრესიები. ბოლშევიკური ხელისუფლების სადამსჯელო რაზმები იჭერდნენ და ხვრეტდნენ ყველას, ვინც აჯანყებულებისათვის დახმარების გაწევაში იყო ეჭვმიტანილი. 13 სექტემბერს გორის მაზრაში ბოლშევიკებმა ხალხის მტრებად შერაცხილები, მესხიშვილები, ამილახვრები, ერისთავები, მღვდელმსახურები დააპატიმრეს და ხელფეხშეკრულები გორის ციხის გზას გაუყარეს. ბოლშევიკების უმცროსი ძმა პეტრე. მარტო იმიტომ, რომ სასულიერო პირი იყო, დაიჭირეს პეტრე კარბელაშვილი. ეხლა უმცროსი ძმა იყო და როდესაც შემდგომ მოვიდა სოფელ ჭალაში ეს ცნობა, რომ პეტრე დაუჭერიათ და მიყავთ გორში დაკითხვაზე, უმცროსი ძმამ ეს რო გაიგო, მაშინვე მივიდა თვითონ და დაედევნა ამ ჯგუფს, ამ ადამიანებს და გზაში როგორც გადმოცემა არის, როგორ კრიბავდნენ ისეთ ხალხს, აი სოფლის მასწავლებელი, თქვა ინტელიგენცია, ძირთადა ეს ფენა იყო რა, სასულიერო პირები ინტელიგენცია და აი ვინმე, ვინც არ მოა პირადი მტერიც კი დაიჭირა ამ ადამიანმა, ჩვენ ახლა ვიცით ეს ამბავი მოგვიყენ. აი პირადი ვიღაცასთან ჩხუბი მოსვლია და ისა დაამატა აი ამ ხალხს, რომ ვითომ ესენი იყვნენ აი ამ აჯანყების მხარდამჭერი თუ მოთავენი თუ მონაწილენი. და ესე თითქოს მიყავდათ გორში რომ დაეკითხათ, მაგრამ თავიდანვე განზრახული იყო რომ ესენი დაეხურიდათ და დაესაჯათ, ესე სრულიად ყოველგვარი გასამართლების გარეშე. როცა უმცროსი ძმის დაპატიმრების შესახებ ანდრია კარბელაშვილმა შეიტყო, სასიკვდილოდ განწირულებს უკან დაედევნა. მივიდა იქ უფროსა, ვინ არია უფროსიო? Ну ам полчевик ჯარისკაცების უფროსი. უთხრეს აი ეს კაციო. უკაცრავათო. მითხარითო ეს პატიოსანი ხალხი სად მიყავთ? ეს ხალხი მიყავთ გორშიო. გორში რა უნდა? თავის ახლებში ხო იყვნენ? გორში უნდა გავასამართლო, დამნაშავეები არიან. დამნაშავეებიო. ესენი არაფერში დამნაშავეები არ იქნებიან. ისევე როგორც მე არა დამნაშავე. და თუ მაინც და მაინცო თქვენ ამას მაინც გორში წაიყვანთო, მე უკან გამოგედევნებითო. უკან ამოყვები თქვენ რასო. რამდენი წელი საბძანდებიო და სინა 71 წელს. გორში ფეხი თქვენ ჩამოხვალთო, წამოხვალთო, სადამდე წამოვლო და იქამდე ვივლიო. ამ ლაპარაკ შეესრო სტეფანე, ჩემი პაპის ძმა, სტეფანე. აი ეს სტეფანე შეესრო. და წავიდა ეს რასმი, გადავიდა მდინარე ლეხურა ახლა. კომუჩალაჩა შეხურა ესა ის კი არა ისინი მაინც იმაზე ხიზზე გადავიდნენ ის ჯარისკაცები და ესენი და ამათ არ დაუთმეს ხიდი და წყალში გატოფეს და გაყვნენ უკან ესმე ავიდნენ ზევით ავიდნენ მაღლა და იქ ჩვენი მამული იყო სწორედ მაღლობზე ავიდნენ და ჩემმა პაპამ თურმე უკანასკნელად გადახედა თავის მამულს ესე და მეორე სოფელს გადმოხედა მაღლობზე ისულები არიან და ცხვილო სიხეზე შეხედა, ცხვილო სიხე ასე ვით ულამაზესი სიხე შეხედა, სადაც ფილიმონი უფროსი ძმა იმას სიმღერებს ასავლიდა პატარებს, თურმე გაიხსენა ეს ცრემლები მოერია და გაყო და წავიდნენ და წავიდნენ. დაპატიმრებულები გორამდე არ ჩაუყვანიათ, გზად ტირიფონის ველზე. ჯერ ბარბაროსულად აწამეს, შემდეგ კი დახვრიტეს და მათი სხეულები
იქვე გათხრილ ორმოში ჩაყარეს. მახლობელ სოფლებში მცხოვრებს დიდხანს ახსოვდათ სასიკვდილოდ განწირულთა შეზახილები. საერთო სასაფლაოდან კი დახვრეტილთა და ცოცხლად დამარხულთა სამოსის ნაკლეჯები მოჩანდა. მათ შორის იყვნენ ძმები პეტრე და ანდრია კარბელაშვილები. გავიდა პერიოდი ცოტა ხანში და ამბავი მოიტანეს ქვემო ჯალაში. მინდვრებიდან რომ დაბრუნდნენ, რომ ყველა ისინიო, ვინც აქედან წაიყვანეს, სულ ყველაო დახვრიტესო ტელეფონის ველზეო. გორის გზაზე ეს გადავიდნენ, რომ ისე დახვრიტესო. და კარბელაშვილებიო, კარბელაშვილებიც დახვრიტესო. და ჩვენ ნახეთო, შორიდან დავინახეთო, რომ როცა ამ ჯარისკაცებმაო ტყვიები, ლულაშიო ტყვიები მისის და გადაკეტეს, რომ დაეხვრიტოთო, ხელი მოკიდა ერთმანეთსო, ანდრიამ და პეტრემ. და უთხრეს ჩვენ დაგხოცეთო ამათ ხელს მოახლეხო. როგორც ვიცი 24 ადამიანი, 24 კაცი დახვრიტეს. რაღაც მანიაკალური აჩემება ქონდა, ვინც იყო ამ, ასე ვთქვათ, ამ ბანდის ლიდერი, იმიტომ რომ სხვა არაფერი შემიძლია უწოდო, რომ რატომღაც 24 კაცი აინტერესებდა და გზაში შემთხვევით ხალხიც კი დაუმატა, რომ 24 გამხდარიდნენ. და ტელეფონას ველზე, როდესაც მიყავდათ, ისე გადიოდა ძველი გზა. მიყავდათ აი გზაში მოაწყვეს, ასე ვთქვათ, აი ესეთი ვითომ ცრუ გაქცევა, ვითომ გარბიან და ესე აუტეხესროლა ეს უიარაღო ხალხს ესე და დახოცეს ყველა. ეს იმდენად შოკის მომგვრელი იყო მოსახლეობისთვის, რომ აი ვერ გაბედა ვერავინ იქ მისვლა. ვერავინ, ესე იგი, ისეთი დათგუნულები იყვნენ, რომ ის მიცვალებულები ესე იყვნენ რა, მთელი ღამე ფაქტიურად და ბოლოს რაღაც აი მეორე დღეს ცოტა აზრ დაიწყეს მოსვლა და აი მერე შეიკრიბენ და დაეხმარეს და დიდი და ერთად დაასაფლავეს ეს ხალხი. აი ესეთი საშინელი ამბავი მოხდა და აი ეს ჩვენი მამები კიდე მარტო იმიტომ დახვრიტენ, რომ აი სასულიერო პირები იყვნენ და ქრისტიანობას გადაგებდნენ. ანდრე კარბელაშვილის დახვრეტის შემდეგ ძმების საგვარეულო სახლი ქვემო ჭალაში დიდი ხნით დაცარიელდა. ადგილობრივების კარგახნის მანძილზე თვალს არიდებდნენ ხალხის ტრად შერაცხული მღვდლების კარმი დამოს. ძალიანად გვარი თითქმის განადგურდა და აქ ყვებიან სოფლებში ეს გადმოცემით ვიცით, რომ 24-ში როდესაც დახვრიტეს უკვე ორი ძმა, იმის შემდეგ აქ იყო ბარბაროსები შემოცვიდნენ და ძალიანად სახლი იყო განადგურებული. და თვითონ სოფელსაც კი ეშინოდა, აქ ვიღაცას ეთქვა, რაღაც გადაერჩინა აქ არსებული ხატები, არსებული საცხოვრებელი ნივთები, თანაც გაანადგურეს. ეს ვიცით გადმოცემით. დაგვჭა ეს რაც არის და ისტორიკოსებმა და ექსპერტებმა თქვეს, რომ სპეციალისტებმა, რომ ალბათ შიგნით ჰქონდათ მათ თავისი ეკლესია სავით მოწყობილი, რაღაც სადაც ლოცულობდნენ. ძმების დახვრეტიდან ორი წლის შემდეგ ვასილ კარბელაშვილი ბერა დაღიკვეცა და სტეფანეც სახელდებული ბოდბის ეპისკოპოსი გახდა. ბრძოლა ქართული სულიერების გადარჩენისათვის მას სიცოცხლის ბოლომდე არ შეუწყვეტია, ისევე როგორც მის ძმას, ცნობილ მეცნიერს პოლიეკუტოს კარბელაშვილს. თუმცა რეპრესიებს ვერც ხუთიდან ცოცხლად გადარჩენილი ორი ძმის ოჯახი ასწდა. 1927 წელს სტეფანე კარბელაშვილის გარდაცვალებიდან ერთი წლის თავზე მისი ორი შვილი, შალვა და ელისბარი, პოლიოქტოსის ვაჟი დავითთან ერთად საბჭოთა ხელისუფლებამ დააპატიმრა და დახვრიტა. ერთი წლის თავზე კარბელაშვილების უკანასკნელი ძმა პოლიოქტოსის გარდაიცვალა. ხშირად საუბრობენ, თუ ვინ უნდა შეირაცხოს ძმიდანად, ამ შეკითხვას ხშირად უსვავენ ბლოგებს, აეროპირებს, ვინც იცის და ვისაც ხელეწიფება პასუხის გაცემა. ალბათ სწორედ ასეთი ადამიანები არის ღირსი შეირაცხო ძმიდან. მე გითხავ თქვენ, სად არის საქართველო? საქართველოში საქართველო აღარ არის. ახლა რაც არის, ისიც გათემებით უნდა მოსპონდა, რაღა დარჩა საქართველოს. ეს ეპისკოპოსი სტეფანე ბოდბელის წერილია, მოქალაქე და ფილიპე მახარაძეს და სერგო ორჯონიკიძეს. წერილი 1927 წლის 29 დეკემბრით თარიღდება.